თიკო ტაბატაძე აბიტურიენტია, ისჭია დურის მეორე საჯარო სკოლის მე-12 კლასში სწავლობს. სკოლის დამთავრების შემდეგ სტუდენტის სტატუსის მოსაპოვებლად ერთიანი ეროვნული გამოცდები უნდა ჩააბაროს. 2014 წელს ეროვნულ გამოცდებში შეტანილი ცვლილებების ნაწილს დადებითად აფასებს, თუმცა ამბობს, რომ განუსაზღვრელი რაოდენობის ფაკულტეტისა და სასწავლებლის მითითების შესაძლებლობა აბიტურიენტებისთვის დამაბნეველია. სიახლე, რა თქმა უნდა, კარგი არის ერთის მხრივ, რომ უფრო ესე იგი მრავალფეროვნება შემოვიდა და უფრო მეტი არჩევანი შეგვიძლია გავაკეთოთ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ბავშვებმა უკვე იციან ის გარკვეული ფაკულტეტები და ის უნივერსიტეტები, სადაც უნდა ჩაბარება და ამდენი უნივერსიტეტების დაწერაც არა მგონია, რომ ეს აუცილებელი იყოს. შეუძლიათ უამრავი უნივერსიტეტი აერჩიან და როდესაც აბიტურიენტი ხარ, მე ვფიქრობ, რომ უკვე უნდა იცოდე რა ზიაბარებ და კონკრეტული უნივერსიტეტი არჩეული უნდა ქონდეს და აღარ არის ალბათ საჭირო, რომ ამდენი უნივერსიტეტი ჩამოწერო. თიკოსგან განსხვავებით, მისი თანაკლასელი ხატია ბიწაძე თვლის, რომ ეროვნული გამოცდები გართულდა, თუმცა სიახლეები მისასალმებელია. კარგია, ეხა გააჩნია ბავშვს, მაგრამ ჩემი აზრით კარგია, რომ ბევრი არ არის შეზღუდული, რამდენსაც კიდე იმდეს ჩაწერ. განსაკუთრებით მომწონს ლისენინგი, იმიტომ რომ უფრო გამოჩდება ბავშვის ცოდნა მასში, ჩემი აზრით. 2014 წლიდან ერთიან ეროვნულ გამოცდებში აბიტურიენტებს საშუალება ექნებათ არჩევით საგნად სახვითი და გამოყენებითი ხელოვნებაც ჩააბარონ. სიახლეა ისიც, რომ უცხო ენის გამოცდას მოსმენის ნაწილი დაემატა, რომელსაც გამოცდაზე 10 წუთი დაეთმობა. თუმცა აღნიშნული ტესტი ბარიერის გადალახვაზე ზეგავლენას არ მოახდენს. ეგრეთ წოდებულ ლისენინგს 100 ქულიან ტესტში მხოლოდ 8 ქულა დაეთმობა. რაც შეეხება ცვლილებებს გამოცდებთან დაკავშირებით, აქ უცხო ენაში და არა მარტო ინგლისურში, ნებისმიერ უცხო ენაში არის მოსმენითი ნაწილი, გარდა წერითი სამუშევებისა, აბიტურიენტმა უნდა მოსმენით ნაწილზე გაცეს პასუხები. ამასთანავე 2-ქულიანი და 1-ქულიანი საკითხები არ არის, ყველა ქულა იქნება 1-ქულიანი. სულ 100 ქულა უცხო ენებში. რაც შეეხება ზოგად უნარს, ბარიერი გაიზარდა 20-დან 23-მდე. მაგრამ ამავე დროს შევიდა ცვლილება, რაც ითვალისწინებს გარკვეულ პროცედურებს და აძლევს საშუალებას ზოგიერთ აბიტურიენტს, ვინც ვერ გადალახა ნედლი ქულით ბარიერი, სკალირებული ქულით შესაძლებელია მან გადალახოს ბარიერი. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რომელ ტესტ დაწერს სირთულის მიხედვით. თუ მან რთული ტესტი დაწერა შედარებით და დაადგინეს, რომ ეს არის ყველაზე რთული ტესტი მოცემულ წელს საგამოცდოდ, მაშინ სკალირების პროცესში შესაძლებელია რამდენიმე ქული დაიციოს და მოხდეს ბარიერის გადალახვა, ესეც სიახლე არის. ასევე შეუძლია აირჩიოს ფაკულტეტები პრაქტიკულად განუსაზღვრელი რაოდენობით, რაც კი არის მოცემული, მაგრამ ყურადღება უნდა მიაქციოს ჩამონათვალის რიგითობას, რომლის ცვლილება მას შეუძლია ნებისმიერ მომენტამდე, აი მას შემდეგაც კი, რაც კი გამოცდებზე გავლენა. ცვლილებებია პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდებშიც. 2014 წელს პირველად ჩატარდება სასერტიფიკაციო გამოცდები ქართულ ენაში არაქართულენოვანი სკოლებისთვის. მე პირადად ჩაბარებული მაქვს სასერტიფიკაციო გამოცდები და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს სასერტიფიკაციო გამოცდები ტარდება და არსებობს და განსაკუთრებულად სწორედ ეგ გამეხარდა, რომ არაქართულენოვანი სკოლებისათვის წელს პირველად უნდა ჩატარდეს, იმიტომ რომ მე როგორც ფილოლოგი და ქართული ენის მასწავლებელი მივიჩნევ, რომ საქართველოში ყველა ქართველმა თუ არაქართველმა ძალიან კარგად უნდა იცოდეს ქართული ენა. 21 მარტის შემდეგ რეგისტრაცია შეწყდება და არცაც სურვილს და რეგისტრირების უფლება არ აქვს, რაგორი საპატიო მიზეზი არ უნდა ქონდეს. ამასთანავე უნდა გაითვალისწინო, რომ რეგისტრაცია ხდება მხოლოდ ელექტრონულად, ანუ ინტერნეტის საშუალებით. ასევე უნდა გაითვალისწინო, თავის ელექტრონულ ფოსტაზე მოსული პაროლი არ უნდა გაანდოს სხვას. ამით შესაძლებელია სხვა ნებისმიერმა არაკეთილ მოსურნემ ჩაუსოროს გარკვეული ცვლილებები მის საგამოცდოდ შევსებულ ელექტრონულ მონაცემებში, რაც მისთვის უსიამოვნო იქნება. ერთიან ეროვნული გამოცდებისთვის რეგისტრაცია 20 თებერვალს დაიწყო და 21 მარტს დასრულდება.